ხათუნა შარაძე, სამხრეთ იტალიიდან გესტუმრეთ. მე გახლავართ დიასპორული მედია აპრიორი ტივის დამფუძნებელი და ჟურნალისტი იტალიაში. პროფესიული გამოცდილება მე უკვე მქონდა, როცა ემიგრანტი გავხდი. შესაბამისად აღმოჩნდა, რომ ინფორმაციის დეფიციტი არსებობდა და საკუთარი გამოცდილების გაზიარება დავუწყე ემიგრანტებს. აღმოჩნდა, რომ ეს ძალიან სასარგებლო ამბავი იყო და ნელ-ნელა ვხუმრობ ხოლმე შემომეჟურნალისტდა ხელმეორედ. ემიგრანტების უმრავლესობა თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე ისეთ საქმიანობას ეწევიან, რომ ინტეგრაცია ფაქტობრივად ძალიან ნელა მიმდინარეობს და მე წლების მანძილზე, უკვე მეხუთე წელია, თანამოქალაქეებს, იტალიაში მცხოვრებ ქართველ თანამოქალაქეებს მშობლიურ ენაზე ვაწვდი ყველა საჭირო ინფორმაციას. ეს შრომის კოდექსიდან დაწყებული, მიმდინარე მოვლენებით დამთავრებული, ქვეყანაში განვითარებული მოვლენებით დამთავრებული და ამასთანავე ვცდილობ ვიპოვო წარმატებული, უკვე ინტეგრირებული ემიგრანტები, რომლებმაც შეძლეს ემიგრაციის დამარცხება და ისინი ახერხებენ სხვაგვარ ცხოვრებას და სხვა მაგალითები არიან უკვე იმ ახალჩამოსული ადამიანებისა, ესე ვეძახით ხოლმე ერთმანეთს, ვისაც სურს ემიგრაციის სირთულეები დაძლიოს. პირადად ჩემი გამოცდილებიდან და ჩემი ემოციიდან გამომდინარე თუ ვიმსჯელებ, მე ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მეგონა რომ ეს საქმე რაღაცნაირად შეუმჩნეველი ამბავი შეიძლება დარჩენილიყო და აღმოჩნდა რომ არ არის. საქმეს რომელსაც გულწრფელად გულით და უანგაროდ აკეთებ, ყოველთვის გამოჩნდებიან ადამიანები, ვინც ამას დაინახავენ და შეამჩნევენ და თავს მნიშვნელოვნად გაგრძნობინებენ. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ სხვა დანარჩენ მონაწილეებსაც ესე ძალიან უხარია ეს ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ადამიანები ვართ და შიგადაშიგ ეგო რაღაცნაირად გვძლევს ხოლმე.